ეს ტელეიმედიათ ჩვენ პანორამას უყურებთ. იუსტიციის სამინისტრომ წლის საუკეთესო ნოტარიუსად ავთო ფუტკარაძე დაასახელა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ნოტარიუსს 40-წლიანი სამუშაო გამოცდილება აქვს და სოფელ დღვანიდან შუახევამდე ყოველდღე 26 კილომეტრს ფეხით გადის. ანდერძები, სესხები, ხელშეკრულებები, მინდობილობები და სხვა საქმიანი ქაღალდები ეს მისი ყოველდღიურობის ჩვეულებრივი ნაწილია. გიორგი შარაშია, გოდერძი შარაშია მოგიყვებათ 65 წლის შუახეველი ნოტარიუსის ისტორიას. ბოლო რამდენიმე წელია შუახევის და ქედის ნოტარიუსი დოკუმენტებს კომპიუტერში ბეჭდავს. 40 წელი საბეჭდ მანქანას იყენებდა. რამდენიმე წლის წინ გადაემზადა და კომპიუტერთან ურთიერთობა ისწავლა. ერთი გვერდის დაწერას დიდი ხანი ანდომებს, ცდილობს შეცდომა არ დაუშვას. სანოტარო საბუთების დასამზადებლად ცალკე ოთახი აქვს. ამბობს, რომ ბიუროში მოსულების გაკვირვებულ სახეებს დიდი ხნის წინ შეეჩვია, მაგრამ მაინც არ უნდა ყველა მნახოს, როგორ მუშაობს პროტეზით კომპიუტერთან. მე მერიდება და ისე როგორც მოდის მოქალაქე რაღაცა ისე გიყურებს ისე რაღაცა რომ და იქ უკვე თავს პლას გდობ თავს ისე როგორც ამიტომ მათთან აცდილებ არ დაბეჭდები. მათთან ცდილობ მე არ დაუმუშავო ცალკე. მუშაობ ცალკე. ჩემი ბინადრობა აგერ ბავშვი. ბავშვს ასაკი. 16 წლის. ნახო. 12.39. შე დამონ გავიდეს ამოუკიდებს. მომზადებ ამა ცოტა და სამოგიწევს. და დაიბეჭდეს მაგ. დაბადების მომენტზე კარ არის საჭირო. არა, საჭირო. იმათო გაგიმზადეთ და პროტეზი, რომელიც ახლა უკეთია, უხარისხოა და ისევე იყენებს როგორც უნდა. ძველი გაუფუჭდა. იმით თითებს ამოძრავებდა და წერაც უმარტივდებოდა, მაგრამ პროტეზის შეკეთება 25000 ევრო ღირს. შემოსავალი კი საკმაოდ მცირეა. ჩემი ისი ეს იყო მიმართება, რომ უნდა ცხოვრება უნდა გამერძელებინა. მე უნდა მეზრდა. დამენახებდი, რომ მე შემეზრდა, შეზრდე და გავაკეთე. და გამოგივიდათ. გამოგივიდა. მე მგონი გამოგივიდა. სოფელი დღვანი შუახევის რაიონიდან ზუსტად 13 კილომეტრის მოშორებით მდებარეობს. ამ მონაკვეთის გავლა ავთანდილ ფუტკარაძეს დღეში ორჯერ უწევს. ეს განსაკუთრებით რთულია მაშინ, როდესაც მაღალმთიან სოფელში დიდი რაოდენობით ნალექი მოდის და მას ფეხით უწევს სიარული, მაგრამ არ არსებობს შემთხვევა, რომ სამსახურში დაეგვიანებინას. საოჯახო საქმეებს სამსახურიდან დაბრუნების შემდეგაც ახერხებს. ურჩევნია პროტეზის გარეშე იმუშაოს. 4 წლისას სოფელში მაღალი ძაბიჯი ხურთან მივიდა და დენმა დაარტყა. ჯერ საავადმყოფოში უმკურნალის, მერე კი სახლის პირობებში. ჭრილობები გაურთულდა და ამბობს, რომ მოგვიანებით ორივე მტევნის თვითამპუტაცია დაემართა. ჩემი პატარა ბავშვი და რაც ჩემ ამახსოვს, რა თქმა უნდა, მის ერთად რო ვიძლებოდი. ეს მისი ნაკლი, რაც ეს ხელები რო არ ქონდა, ეს ჩემთვის მაგათ ჩვეულებრივი იყო ეს, იმიტომ რომ მე მისგან არ მიგზნია, რომ რაღაცა არ შეუძლია ჩემთვის გააკეთოს. აი პატარა ბავშვი ვიყავი, რაღაც კონსტრუქტორებს ვაწყობდით, ისეთ პატარა რაღაცებს თამაშობდით, რომ აი მე არ მიგზნია ამ ადამიანისგან, რომ ის იმას ვერ შეძლებს. პირიქით იმან ისეთი რაღაცები მასწავლა და მაჩვენა, რომ შეძლებს ზოგიერთ ჩვეულებრივ ადამიანს არ შეეძლოს. ანუ ამიტომ მე აი მაგას ესეთ ნაკლ ადამიანად მე ვერ აღვიქვა, იმიტომ რომ ის ჩემთვის ჩვეულებრივი ადამიანი არის, რომელსაც ყველაფერი შეუძლია. ახლა ისევ სამსახურში მიდის. წინ 13 კილომეტრია და უამრავი ანდერძი, გასესხების და გასხვისების ხელშეკრულებები, მინდობილობები, პირადობის დამოწმებები და სხვადასხვა სანოტარო აქტები.